შენ რომელი უფრო მოგწონს, თეატრი თუ კინო? მე კინო. კინო? ხო, მაგრამ რაღაცა ფეიკი რაღაცები ამიყვანს. კინოში რო ფეიკ რაღაცეებს ხედავ? ხო. ხო, მეც არ. არ მიყვანს, მაგრამ ჰარი პოტერში ხო ისე. ჰარი პოტერში. არის ჰარი პოტერში ფეიკი რამეები? ხო, მაგრამ ჰარი პოტერი არა, ჰარი პოტერზე არას არ ვიტყვი, იმიტომ რომ ძალიან მომიყვანს ჰარი პოტერი. აი, ჰარი პოტერში ფეიკი რა გახსოვს? ფეიკად შვებიან ამას? ხო, ისი სხვათა შორის? და ბეჭადების ბრძანებელი კიდე. ხო, სწორ რაღაცას მიაგენი რა. ბეჭედს რო ჩააგდებ ლავაში რა მოუვავ, არაფერი არ მოხდება. არ მოხდება არაფერი ბეჭედი რო ლავაში ჩააგდო? არა, მაგრამ იქნებ შენი მშობელი გაგიბრაზდეს თუ მშობლის ისანი. ის თუ ჯადოსნური ბეჭედია, შეიძლება მართლაც არაფერი არ მოუვიდეს. მოკლედ, მსახიობები, კაი მსახიობია თუ ცუდი მსახიობი, მაგით ხვდები, ხო? ფეიქად შვება თუ არ თუ? ხო. გჯერა მართლა რასაც აკეთებს. აი, თუ ისე შვება ეს რომ ნაიარევი ფლომასტერით იქნება დახატული და ნაიარევი არ არსებობს. ხო, მაგრამ მაინც ისე იქცევა, თითქოს ნამდვილი ნაიარევია, ხო? მაგას არ შვება ფეიქად. ხო, ეგ ანუ რაღაცა აი, იმ რაღაც აბრაკადაბრებს ხანდახან ფეიქად შვებიან ხოლმე, მართალი ხარ. ეგენი ყველა ფეიკი აბა. აბრაკადაბრა კი არა, როგორც არის. იბირიკი. ჰარი პოტერის ეგ შელოცვა გახსოვს? კი. ვინგარდიუმ ლევიოსა, ხო, გამახსენდა.